გამატარეთ, ბავშვიანი ვარ, გამატარეთ, გამატარეთ! გამატარეთ, ქვეშ ძაღლებო, გამატარეთ. ვაი, ბავშვი სახლში დამჩენია. არა უშავს. რა შობელ ძაღლები მიყურებს ეს, შობელ ძაღლები, რა თვალებით მიყურებს. აქილევს, რატო დამიძახეთ ძმებო? აქილევს. შენ მას უნდა შეებრძოლო. მეტი არა გიდგათ გვერდები. წევედი მე წავამწე იქ სახლში. აქილევს! აქილევს. თავანია დადებული, მაგარი თავანი. მაგარი თავანი არის დადებული, უნდა ებრძოლო. და ებრძოლო უეჭველი. კარგი. 60% ჩემია. რა კაი ბავშვია, სიმონ. აბა, აბა, დაატირებულის ერთია. ავიღოთ ხმალი. აი, მოვდივარ, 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 მივდივარ, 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 აი, მივდივარ. ჭიუ! ბიჭო, რა შობა, შობელ ძაღლი. ჭიუ! თვალში რომ უხვედრო და სამიდიოდი, შენ შობელ ძაღლო. აი, ჭიუ. გეტირა ყოფა, მუხლებზე დაიჩოქე შენი კარგიც. გაიგე ბიჭო? აი ეგრე. აი, ეტირა ყოფა. მაგარი ბავშვია სიმონ, მე ვიღო ჭრიჭო. მაგარი ბავში. ე. ე. ჩემო ძმებო. ხვალ თავანი ჩაბარდება, გასაგებია ბიჭო? რო გელაპარაკებთ, ამხელა კაცი უნდა გეიგოთ. თუ არა ყველას ყოფას გიტირებ. აქ უწავთ ქვენი. გამხედე ძამა აქეთ, შენ ჩემ ფეხები ხარ, ჩემ ხალხს მასე რომ ბატონობ, ჰა? თამაზიშვილი ვარ ბიჭო, რა პრობლემაა? თამაზიშვილი ხარ ბიჭო შენ? ამდენ ხარ რატო არ მითხარ მერე? თამაში კაი კაცი იყო. ჰა შენ ეს ჩემგან საჩუქრად. მამა შენ ის იყო. გააჯვე არასწორო. ში ამას?.